რა არის ყველაზე საყვარელი რამ ვეკუა სკოლაში? მასწავლებლებ. მადლობა. რა არის თქვენი საყვარელი რამ ვეკუაში? აი, აკაურობა. აი, დიდი დასვენება ზუსტად სადაც აქ გამომდივართ. მადლობა. ყველაზე დასამახსოვრებელი რა გადახდენიათ ვეკუაში? საოლიმპიადო წრეები, რადგან ძალიან საინტერესოა. მადლობა. მარჯობა. რა არის თქვენი საყვარელი რამ ვეკუა სკოლაში? ვეკუა სკოლაში სპორტდარბაზი მიყვარს ყველაზე მეტად. მადლობა. მოგესალმებით. გახლავართ ანა ჯვარშეიშვილი, ფსიქოლოგი. ამ ეტაპზე ვმუშაობ აზროვნების აკადემიის საკვირაო სკოლის ფსიქოლოგად, ასევე ფსიქოლოგიური საკონსულტაციო ცენტრის საფეხურის ფსიქოლოგი ტრენერი გახლავართ. და ჩემი სულ განეკუთვნის სამსახური არის სპეციალური პეინტენსიური სამსახურის რესოციალიზაცია რეაბილიტაციის დეპარტამენტის ფსიქოლოგი. დღეს ვისაუბრეთ პროფესიის არჩევაზე, რაც უნიშნულოვანის საკითხი არის ჩვენი მთელი ცხოვრების ხარისხის განსაზღვრისთვის. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ვეხებით ამ თემას და შევეცდები, რომ რამდენიმე უნიშნულოვანი რჩევა მოგცეთ ფსიქოლოგის გადმოსახედიდან. პროფესიის არჩევანის გაკეთების დროს, რა თქმა უნდა, არსებობს ფსიქოლოგიური ფაქტორები, რომლებიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომელზე დაყრდნობითაც უნდა ვეცადოთ გადაწყვეტილების მიღება. უნიკალური რჩევა, რომელსაც არაფსიქოლოგებიც გეტყვიან, არის რომ გავითვალისწინოთ ორი მნიშვნელოვანი რამ: ერთი, ჩვენი ინტერესები და მეორე, ჩვენი უნარჩვევები. სწორედ ამ ორი პუნქტის სისწორეში მოყვანა არის წინაპირობა იმის, რომ ჩვენ მიერ არჩეული პროფესია იყოს ეფექტური და სასიამოვნო ერთდროულად. რაც შეეხება ფსიქოლოგიურ ფაქტორებს, ეს არის ადამიანის ფსიქოლოგიური მახასიათებლები, მისი პიროვნული მახასიათებლები, რომლებიც ამ თუ იმ სიტუაციაში უფრო კომფორტულად ან პირიქით დისკომფორტულად აგრძნობინებს ადამიანს თავს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სანამ პროფესიის არჩევას გადავწყვეტ, კარგად დავაკვირდეთ საკუთარ პიროვნულ მახასიათებლებს, შესაძლოა ვიკვლიოთ კიდეც საკუთარ პიროვნულ მახასიათებლებს შესაბამისი ტესტებით და მიუხვდეთ, აღმოაჩინოთ ისეთი სიტუაციები, რომლებიც ჩვენ თავს უფრო კომფორტულად გვაგრძნობინებს, უფრო გვიმარტივებს მოქმედებას, უფრო მეტ თავდაჯერებულობას გვანიჭებს. და ხვდებით, რომ იმ კონკრეტულ სიტუაციაში, იმ კონკრეტული ქმედებების შესრულებაში ჩვენ თავს იგრძნობთ თავდაჯერებულად, კომფორტულად და მათი გადაჭრა არ იქნება ჩვენთვის ზედმეტი სტრესის მომტანი. იმისთვის, რომ დავადგინოთ ზუსტად კონკრეტულად რა სიტუაციები არის ჩვენთვის შესაბამისი, საბედნიეროდ არსებობს ქართულად ნათარგმნი კითხვარი, ეს არის პიროვნული კითხვარი კარიერული დაგეგმარებისთვის, ასე ვთქვათ. შეგიძლიათ ნახოთ საიტზე myprofession.gov.gr. ამ საიტზე სამი ძალიან კარგი კითხვარი არის განთავსებული, რომელიც ნამდვილად დაგეხმარებათ კარიერული გადაწყვეტილების მიღებაში. ერთ-ერთი არის სწორედ ეს პიროვნული კითხვარი, რომელიც დაგეხმარებათ, რომ თქვენი პიროვნული მახასიათებლების უფრო უკეთ გამოკვეთა შეძლოთ და იმ სიტუაციების კარგად იდენტიფიცირება მოახერხოთ, რომელიც თქვენი სამუშაო გარემოსთვის იდეალური იქნება. ასევე არსებობს ჰოლანდის კითხვარი, რომელიც არის საკმაოდ ვრცელი და დეტალური, რომელიც სათითაოდ მიმოიხილავს და სვამს კითხვებს თქვენი უნარების შესახებ, ასევე თქვენი პროფესიების მიმართ ინტერესის შესახებ, საკუთარი საქმიანობის უშუალოდ პროცესის მიმართ ინტერესის შესახებ და საკუთარი თვითშეფასების შესახებაც. და გამოყოფს რამდენიმე საუკეთესო, ყველაზე ოპტიმალურ ვარიანტს თქვენი მოცემულობიდან გამომდინარე. და არსებობს ასევე მესამე ტესტი, ეს არის ოსიპოვის გადაწყვეტილების მიღების კითხვარი, რომელიც
დაგიდასტურებთ თქვენ მიერ მიღებული გადაწყვეტილება, თუ უკვე გაქვთ რაიმე პროფესია სავარაუდოდ არჩეული, რამდენად სწორი არის, რამდენად დარწმუნებული ხართ მასში და რამდენად შეგესაბამებად ის კონკრეტული პროფესია, რომელსაც მოიაზრებთ თქვენ არჩევანში. ამ სამი კითხვის მეშვეობით ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო გამარტივდება თქვენ მიერ სწორი გადაწყვეტილების არჩევანის გაკეთება. Упро каркат ჩამოყალიბდებით თქვენს გადაწყვეტილებაში და იმედია ოპტიმალურ გადაწყვეტილებასაც მიიღებთ. რაც შეხება ჩემს შემთხვევაში პროფესიის არჩევისას, პირადად მე გადაწყვეტილებას სრულად დამოუკიდებლად მივიღე. ყოველთვის ყველა მოიაზრებდა, რომ ზუსტ მეცნიერებებს გავყვებოდი, ვინაიდან მეც ვეკუას კურს დამთავრებული გახლავართ. თუმცა დამამთავრებელ კლასში გადავწყვიტე უეცრად შემეცვალა აზრი, მივხვდი, რომ ჩემი უნარებიდან, ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე, უმჯობესი ჩემთვის იქნებოდა ფსიქოლოგიის მიმართულებით წასვლა, რადგან ჩემში მეტი რესურსი დავინახე ამ მიმართულებით. რჩევები ამ შემთხვევაში მე არ მიმიღია, თუმცა რა თქმა უნდა, სხვადასხვა მოსაზრებების, სხვადასხვა ადამიანების რჩევის, გამოცდილების გაზიარება და მიღება მხოლოდ გაამყარებს სწორ გადაწყვეტილებას, უფრო საფუძვლიანს და არგუმენტირებულს გახდის საკუთარ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას. დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა გავითვალისწინოთ, არ უნდა მოვისმინოთ სხვა ადამიანის რჩევები. პირიქით, რაც უფრო მეტ ადამიანს მოვუსმენთ, რაც უფრო მეტი ადამიანის მოსაზრებას და ალტერნატივებს მოვისმენთ, მით უფრო სწორ, ზუსტ, არგუმენტირებულ და საფუძვლიან გადაწყვეტილებას მივიღებთ. აუცილებლად დამოუკიდებლად. ჩემ შემთხვევაში ამ არჩევანის გაკეთების მთავარი მიზეზი ვფიქრობ იყო ის, რომ შევამჩნია ჩემი რამდენიმე უნარი, რომელიც ჩემთვის სასიამოვნოდ გამოყენებადი იყო. შევამჩნია, რომ მარტივად მესმის ადამიანების ემოციების, მარტივად ხვდები ასევე რა წინაპირობა აქვს ადამიანს ამა თუ იმ რჩევის განხორციელებისას, ну შემიძლია რომ მათ მდგომარეობაში ძალიან მარტივად შევიდე. სწორედ ეს უნარები არის, რასაც ავტომატურად ისედაც სიამოვნებით ვიყენებ და ვიფიქრე რომ ამ უნარების კარიერაში გამოყენებაც საკმაოდ ოპტიმალურ სიტუაციაში აღმოჩნდა და მადლობა ღმერთს, ჯერჯერობით კმაყოფილი ვარ ჩემი არჩევანით. რა თქმა უნდა, არსებობს შემთხვევები, როდესაც ადამიანი მცდარ გადაწყვეტილებას ღებულობს, ირჩევს არა ოპტიმალურ პროფესიას საკუთარი ინტერესებიდან და უნარებიდან გამომდინარე. როგორ უნდა მოვიქცეთ ამ შემთხვევაში? საკმაოდ რთული სათქმელია. გაჩნია იმას ცხოვრების რა ეტაპზე იმყოფება კონკრეტული ადამიანი. თუ ის არის შუახნის ასაკის, უკვე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს საკუთარ კარიერაში დაგროვილი, არის საკმაოდ წარმატებული, აქვს საკმაოდ კარგი ანაზღაურება და მისი ანაზღაურება ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ასეთ დროს ძალიან რთულია მიიღო გადაწყვეტილება დატოვო შენი, ასე ვთქვათ, ნაშენები კარიერა და დაიწყო შენი საოცნებო სამსახურის ძიება. თუმცა თუ ეს არის საწყისი ეტაპი, ახალი დასრულებული გვაქვს ბაკალავრის კურსი, ან ახალი დაწყებული გვაქვს სწავლა, ან თუნდაც სამუშაო პროცესში უკვე ჩართული ვართ და აი კონკრეტულად აი ამ შემთხვევაში დასაწყისშივე აღმოაჩინეთ, რომ ეს ჩვენ სფერო არ არის. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ჯობია რომ თუნდაც ის 4 წელი, 6 წელი, რაც სწავლას დაუდმეთ ამ მიმართულებით, არ დავინანოთ და დამატებითი დრო დაუთმოთ ჩვენთვის სასურველი პროფესიის ხელახლა შესწავლას. რადგანაც ეს არის სწორედ ის, რასაც მთელი ჩვენი დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში ვაკეთებთ.
და შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ არაკომფორტული სამუშაო ან ის, რასაც ჩვენ დღის მესამედს ვუთმობთ, ანუ ჩვენი ზრდასრული ცხოვრების მესამედს ვუთმობთ, თუ არის არაკომფორტული, ჩვენი მთლიანი ცხოვრების ხარისხი საკმაოდ დაბლა ეცემა. და ცხოვრების, დასრული ცხოვრების მესამედს ვატარებთ ძალდატანებით, სტრესულ გარემოში, საკუთარი თავის იძულებით და ჩვენი მოტივაციური მექანიზმი მხოლოდ და მხოლოდ ანაზღაურებაზე არის დაყრდნობილი. ეს საკმაოდ რთულია. ერთმა ძერმა ადამიანმა თქვა, იპოვე სწორი პროფესია და დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში შენ აღარასოდეს მოგიწევს მუშაობა. თუ დაუკვირდებით ნამდვილად სწორი ნათქვამია, რადგანაც თუ მივაგნებთ სწორ პროფესიას, იმას, რაც გვაინტერესებს და გამოგვდის, უკვე სამუშაო პროცესი აღარ არის, ვთქვათ, აღარ მოითხოვს ძლიერ ძალისხმევას. ეს არის სიამოვნების მომტანი, ეს არის ენთუზიაზმით დატვირთული პროცესი და ანაზღაურება არის მხოლოდ დამატებითი ბონუსი, რაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო ზრდის ჩვენ შრომით კმაყოფილებას და ცხოვრების ხარისხს. ასე რომ არ დაინანოთ დრო, არ ჩათვალოთ რომ დაკარგეთ სწავლაში დრო, იმიტომ რომ სწავლა ყოველთვის გამოგვადგება და როგორც კი შეამჩნევთ რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, აუცილებლად გადადგით ამჯერად უკვე სწორი გადაწყვეტილება და დაიწყეთ ახლიდან თქვენი პროფესიის დაუფლება. გისურვებთ წარმატებებს და ვიმედოვნებ, რომ თქვენ ბეკუას მოსწავლეები აი ამ ტესტების და ჩემი მცირე რეკომენდაციების დახმარებით ნამდვილად მოახერხებთ სწორი საფუძვლიანი თქვენთვის ოპტიმალური გადაწყვეტილებების მიღებას. გისურვებთ წარმატებებს.